David Garagis kuchaze kidevrti satsarmo ashemdeba amjirad investitsias ganakhortsilebs kompaniya romelits rustavshi teknikuri zetis gadamushavebas gegmavs aghnishnulis shesakhebs nobilis akrebulos khdomaze mashin gakhda rotsa deputatebma sakhelmtsipo sakutrebashi arsebul territoriaze misasvreli gzis sargeblobis uplebis mitsemis taobaze imsjeles sakitkhma azrta svadasvaoba gamoizvia tumtsa kenchiskraze khmata umravlesoba meigo საკითხი მეორე ჩემოვიდა წინას შემოსვლაზე საკითხი იქნა გაჩერებული იქნა გამომდინარე რომ ჩვენ არსებულ საწარმოს არ ვიცნობდით და რამდენად ის იქნებოდა ეკოლოგიურად ჩვენთვის კარგი ესე იყო მნიშვნელოვანი ჩვენთვის ჩვენ შევისწავლეთ რადგანაც ვიცით რომ რუსთავში არის საკმაოდ ცუდი მდგომარეობა მიმართულებით და დამატებით რამე პრობლემა ნამდვილად არ ჭირდება ჩვენ ქალაქს რა თქმა უნდა ეს ყველაფერი იქნა გათვალისწინებული ჩვენ მოვიძიეთ გვაქვს მიუხედავად იმისა რომ მათ არ ქონდათ ვალდებულება წარმოედგინათ გეზეში არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე ჩვენ მოვითხოვეთ რომ წარმოედგინათ გეზეში მათ წარმოადგინეს გეზეში მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც გამოიწვია აზრთა სხვადასხვაობა ზოგს მოსწონს, ზოგს არ მოსწონს, მაგრამ მე გეტყვით რომ ამ ადამიანებმა წარმოადგინეს ყველა ის დოკუმენტი, რომელიც არის გარანტი იმისა, რომ ეკოლოგია არ დაბინძურდება, აქედან გამომდინარე ჩვენ არ გვაქვს უფლება, რომ წარმოებას შეუშალოთ ხელი, ისევ და ისევ რუსთავს დააზარალოს და პირიქით მადლობლები უნდა ვიყოთ, თუ ეკოლოგიურად სუფთა წარმოება იქნება, ქალაქში პირიქით ხელი უნდა შეუწყოთ, იმიტომ რომ ეს არის დამატებითი სამუშაო ადგილები და ეს არის დამატებითი შემოსავალი ქალაქის. არ ვიცი ახლა იზეთის გადამამუშავებელი ქარხანა რამდენად გამოყოფს იმ მავნენივთიერებებს და აგერ კი ვიგუდებით და ვარ ძალიან ცუდ დღეში. ელემენტარული ეს ვერ გაუკეთებია და რომელ იმასია ლაპარაკი. რაც მოსაწესრიგებელია, ის მოაწესო, იგუდება ქალაქი. ზოგადად ყველაფერი უნდა მოისპოს, აქ ვეღარ შემთხავთ და კიდევ უზეთის გადამამუშავებელი მინდა. ბავშვები მყავს პატარები და ჯერ იმასაც კი ამას ვაპროტესტებთ, რომ ეს სამხელა ქარხნები როგორმე გავაკეთოთ ისე რომ დაიხუროს ან გაკეთდეს ისე რომ უსაფრთხო იყოს და ჯანმრთელობისთვის და იმას ვერ მივახციე და კიდევ თუ დაგვიმატებენ ხო საერთოდ საშინელებაა. ნუ ბანში გასულა არ შეიძლება. არ ვემხრობი, რა თქმა უნდა. რაღაცა საშენებენ თუ ხალხს დაასაქმებენ, ეს ძალიან კარგი იქნება. ხალხის დასაქმებაა მთავარი, მაგალითად ჩემს. აა შენ უკაცო ხალხი მაინც დასაქმდება და იმუშავებს.